პოპულარობის მოპოვება და საკუთარი ცოდნის მონეტიზაცია ზოგიერთ ადვილი გონია, როდესაც მე მიყურებს. ფიქრობს, რომ ახლა შევქმნი Facebook-ს, ან TikTok-ს, ან რომელიმე სოციალს, მე ერთ-ორ ვიდეოს დავდებ, რაღაცა ჭკვიანურ სვიტყვი და გარანტირებული მაქვს შემოსავალი. ეს ასე არ არის, იმიტომ რომ საკუთარი ცოდნის მონეტიზაცია რომ მოახდინოთ, ამისათვის თქვენი პროდუქტი, თქვენი ცოდნა, თქვენი მომსახურება სათანადოდ უნდა შეფუთოთ. როგორ ხდება ეს შეფუთვა? და რა უბრალოდ, ნუ შეფუთვა, მე არ გულისხმობ მაინცა და მაინც რაღაცა გაღალში გამოხვევას, ხომ? შეფუთვა ნიშნავს შესაბამისი სარეკლამო მესიჯის გაკეთებას, შესაბამისი აუდიტორიისათვის ინფორმაციის მიწოდებას, ამ ინფორმაციის სწორად მიწოდებას, ისე რომ ადამიანს მოუნდეს შენგან ამ ცოდნის მიღება. ინფობიზნესის კურსზე არის საუბარი. მე ფაქტობრივად ვარ საქართველოში ერთადერთი, ვინც ამ ცოდნას სრულფასოვნად ფლობს. და მაქვს შესაბამისი კურსიც. ეს არის ინფობიზნესის კურსი, რომელიც გეხმარება, რომ მოახდინო შენი ცოდნის მონეტიზაცია. იცით, რაზე მინდა რომ დაგაფიქროთ. უყურეთ, თქვა ადამიანს უნდა დამატებითი შემოსავალი, რომ შეიქმნას. სადღაც 1000 ლარი იყოს, მოდი. და ამისათვის აი პასიური, არა აქტიური, არა სამუშაო იმუშაო, არამედ რაღაც გააკეთო ერთხელ და მე იმან მოგიტანოს ფული, ხომ? როგორც წესი ვფიქრობთ ხოლმე ამ შემთხვევაში ბინაზე, ხომ? რომ იყიდო ბინა, რომ ის გააქირაო და მოდი დავფიქრდეთ, რა ღირს ბინა, რომელიც 1000 ლარად შეიძლება გააქირაო. ალბათ მინიმუმ ასე 25-30 000 დოლარზეა საუბარი, ლარებში რომ გადავიყვანოთ, ეს იქნება, ну, ეს პირობითად ვთქვათ, სადღაც 60-70 000 ლარი. და ახლა დაფიქრდით, რამდენი უნდა იშრომოთ, რამდენ ხანს უნდა აგროვოთ ეს ფული, რომ შემდეგ შეძლოთ ამ ბინის შეძენა და უკვე ამის შემდეგ, მხოლოდ ამის შემდეგ მოხდება ამ 1000 ლარის მიღება. პასიური შემოსავალი. და ახლა შეადარეთ ჩემი კურსის ფას, ინფობიზნესის კურსის ფას, რომელიც გასწავლით, როგორ შეიქმნათ აი ეს 1000 ლარიანი შემოსავალი თქვენი ცოდნის ხარჯზე. იმ ცოდნის ხარჯზე, რომელიც ძალიან ბევრ ჩვენთაგან აქვს. სხვა ადამიანებისათვის ეს ცოდნა საინტერესოა, საჭიროა და ჩვენ შეგვიძლია რომ სოციალების მეშვეობით ამ ცოდნის მონეტიზაცია გავაკეთოთ. დაინტერესდით ფასით? ამ კურსის ფასი სულ 1000 ლარია ჩამოძირფასებო. უახლოეს პერიოდში, აგერ ივნისის დასაწყისში ეს კურსი იწყება და შემოგვიერთდით, იმიტომ რომ ამ კურსის განახლებას ვაპირებ. ზოგადად ჩემი კურსები დროდადრო ახლდება ხოლმე, განახლების შემდეგ ფასების განახლებაც ხდება და ასეთი ფასი აღარ იქნება. სულ რაღაც 2 თვე დაგჭირდებათ იმისათვის, რომ შეისწავლოთ ალგორითმი და ეს არ არის უბრალოდ შესწავლა, არამედ არის საშინაო დავალებები, რომელსაც მე თავად გიმოწმებთ, მე თავად ვუწევ კურირებას ამ კურსს, სხვა კურატორი არ ყავს და ჩემგან იღებთ უკავშირს, რა გააკეთოთ, როგორ გააკეთოთ, როგორ იპოვოთ თქვენი მომხმარებელი, როგორ მიაწოდოთ მას სათანადო ინფორმაცია, როგორ დააინტერესოთ რომ მოანდომოთ შეძენა. ამ ყველაფერს დეტალურად გავივლით. ასე რომ თუ კი თქვენ ფლობთ ცოდნას, რომელიც სხვა ადამიანებისათვის საინტერესოა, საჭიროა, რომელშიც სხვა ადამიანები მზად არიან რომ გადაიხადონ ფული, მაშინ მოგწერეთ და მიიღეთ ეს ცოდნა.